მეტყველება გახლავთ მომავლის პროფესია. მეტყველება ჩემი აზრით და ჩემთვის ნიშნავს 100 წლიან ჰორიზონტზე ფიქრს. წლების განმავლობაში მეტყველება არ იყო პოპულარული, იყო ესე ვთქვათ დაბალ ანაზღაურებადი პროფესია. მაგრამ მე ესე არ ვფიქრობ. იმაზე მეტი სიმდიდრე რა უნდა იყოს, როდესაც 2 მილიონი ჰექტარი ტყის ფართობი გაბარია და ამას ესე რომ ვთქვათ განკარგავ, რა თქმა უნდა, გონივრულად. მეტყევის გადაწყვეტილება ნიშნავს და ცოცხლობს საუკუნეების განმავლობაში. ორმაგაცა სიხარულია ამ პროფესიის ცოდნა ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემს გამოცდილებას და ჩემს ცოდნას უზიარებ მომავალ თაობას. მე ვასწავლი ქალაქ ახალციხეში პროფესიულ სასწავლებელში, კოლეჯ ოპიზარში სატყეო საქმეს. ის გამოცდილება, რაც წლების განმავლობაში დამიგროვდა და ის ცოდნა, მნიშვნელოვანია მომავალ თაობას გაუზიაროთ ისე და გადავცეთ ისე, როგორც დღემდე ჩვენამდე მოიტანა იმ ხალხმა ეს ჩვენი ქვეყნისთვის აურაცხელი ქონება და განძი.